კერძს გააქრობდი სახაწო სუფრიდან. ხაჭაპური არ მომწონს. ლობიანი მირჩევნია. ოლივიე თუ ხაჭაპური, რომელს ამოიღებდი? ორივეს. ორივეს? ჩავსვამდი ხინკალს და შაურმას. ნუ ეხა სწორი არჩევანი გააკეთა ხინკალზე. შაურმას არ ვიცი მე არ ჩავსვავდი, მაგრამ ხინკალს ჩავსვავდი კი. რომელ კერძს გააქრობდი საახალწლო სუფრიდან? ბაჟი არ მიყვარს. საცივი არ გიყვარს ბიჭო? არა. ა რატო? როგორ არ გიყვარს საცივი? მე იცი რომელი არ მიყვარს? ოლივიე რო არის. ეგ არ მიყვარს. ეგეც არ მიყვარს. არც მე არ მიყვარს რა. უფრო ეგ არ მიყვარს. ხო, აი უფრო ეგ მეც არ მიყვარს. აი იცი რას დავამატებდი? მაგის მაგივრად ხინკალს. მე და მწვანეს. აჰა, ადამიანს შაურმა უნდა. აჰა, შენ გუსკვერცხი. და კომენტარებში დაწერეთ, რომელი კერძი არ უნდა იყოს ახალ წელს, ახალი წლის სუფრაზე. რომელ საახალწლო კერძს ამოიღებდი სუფრიდან? ბაჟეს. რატო? რა არ გინდათ ამ მიყვარს. საცივისგან? რა დაგიშავათ? ძალიან გემრიელია, ნიგზით, ქართული ნიგზით გაკეთებული. არ მიყვარს. არ გიყვარს? ოლივიე გიყვარს? არა. მერე გამოიღე, საცივს რას ერჩი, კაცო, ინდოს მან ლამაზად დევს. მოკლედ, საცივი არ უყვართ ხალხს რა. კომენტარებში დაწერეთ, ვის გიყვართ საცივი. დამიდეგით გვერდში, რომ არ ამოიღონ საცივი სუფრიდან. აჰა, შენ ბუსკვერცხი აიღე. ესეთი მარველის გმირი ამოვიდა.